Globalurat, inficirebulta, raudenoba, izrdeba. Șesabamisat, inficirebulta, raudenoba, izrdeba, sakartveloșic. Epidemiologiuri, situația, controls, ekvemdebareba, ristvisats, mușaoben, epidemiologiuri, samsahurebi, da, svadasva, džandacvis, peros, sarmomadgenlebi. Dges, ჩვენ ჩავატარეთ საბჭოს ხდომა, სადაც განვიხილეთ შესაბამისი რეკომენდაციების შესრულება და მიუთითეთ იმ რეგულაციებზე, რაც არსებობს შექმნილი ვითარების შესაბამისად. Გარდა ამისა, მოუწოდებ მოქალაქეებს, რომ დაიცვან სოციალური დისტანცია, ატარონ პირბადე. Დღეს მდგომარეობით რუხის საავადმყოფოში მოთავსებულია 62 COVID ინფიცირებული, каранტინში იმყოფება 290 პირი, თვითიზოლაციაში არის 102 პირი, ხოლო დატესტილი ნიმუშებიდან ამ მომენტისთვის კორონავირუსი დაუდგინდა 14 პირს, მაგრამ არც ერთი მათგანი არ არის სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის მაცხოვრებლები, ეს არის ეგრეთ წოდებული საბერიოს კლასტერის წარმომადგენლები. Ეს პირები ძირითადში არიან ენგურგესის თანამშრომლები და მათი კონტაქტები. აღნიშნული პირები ცხოვრობენ სოფელ საბერიოს ტერიტორიაზე. გადმოყვანის პროცესი დაიწყო გუშინ, დღის 3 საათზე და პერიოდულად გადმოყავთ ეს ადამიანები.